clases de inglés. Hablo perfectamente sajara escolar. Que mis colores cambian va. Hatwa de tamás. Hatwa ser de audio de chemi twista. Me encontraron salir carcata twista. Hoy es cultural hatwa. Tatuis hatwa. Elas hatwa. Wawilis. Sachlis. Tengo costavichis hatwa. Ყველა ზე კარგად ხატავ კურთხევს. ხატავ თავს, მერე ტანს, მერე ყურებს, მერე კუდ და მერე ფეხებს. თუ შედავხატავ თორცალს ტაფილოს. ჩემი საყვარელი ფერია ვარდისფერი. ყვარცლო მასტერებით ხატვა. ძალიან უნდა გავყიდა ჩემი ნახატები. Titot hat yagireba khutilari. Puls ro shevagrove vqedi tsigda. Kitkhva zalyan miqvarda chemis qvareli. Tsigdia tetaina. Kitkhva shevaqvara dana vastavlebel. Me aseve miqvars khapreli. Chemis qvareli zgaparia titelkhuda. Titelkhuda imitom shechamav kelmaro shioda. Shioda da raekna. Me vinda ve titelkhuda makra. Amitam kelma shechamas. Certo che li hanno asmara che stava che virquars ed ho os stava lo vada stava poi che vetlia tavalo 1 saati ertkhel davale 1 saati ta vera vir da divale votita che vamos mancatas ed ho virquars tojinavi tavashi ta meur tojina pav che saqvarel tojinas khuia kontultvevshi ერქვა და ეგ თავარ. ძალიან კარგი ხასიათი აქვს და სულ ვიჯერებს. ყველაზე ხშირად ვთავშობ დედაშვილობას. მეც კარგი დედა ვარ და ისიც კარგი შვილი. სახლში ვცხოვრობ მე, ბებო, მამა, დაიკო, მამა და დედა. კიდევ ვინა ყავდეს ერთი და. ჩემი და არის 4 წლის და ქვია ევა. ჩემი ერთება რომ გაიზრდება გამოვა ექიმი. ახლა არის აქ და ველოდებ. აი ეს არის ჩემი ლამაზი დაიკო. ჩემი მამიკო არის კაცი, მაგარი, ხიარული და სულ ვეთამაშება. მე ვარ მამიკოს კოკო. მე და მამიკო ყველაზე ხშირად ვთამაშობ თავალობანას. მე ვარ ლამაზი, რაჭია, ჭკვია, დედიკოს ვეხმარები სახლის დამაგებაში. და ვიცი საჭველების გაკეთება. ჩემი საყვარელი საჭველია საწვარი კარტოფი. ახლა ვიდა ვიყო 8 წლის, იმიტომ რომ ვარ შვედის. ჩემი სკოლა ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ კარგი კლასელები ყავს და კარგი მასწავლებელი. ჩემ სკოლაში ყველაზე მხიარულია ემილი ნათიძე. ყველაზე ცოქიანი კა გორგაძე. ყველაზე ჭკვიანია ბარბარე სიხარულიძე. ყველაზე მშვიდია დათო. მე ვარ ყველაზე კარგი და საყვარელი. ჩემი საყვარელი საგარია ქართული. საყვარელი მასწავლებელია დადა ვერაია. ვინდა დადა მასწავლებელი იყოს ჩემი დეიდა. მე ასევე ვიყვარს ვურთულების ყურება. ჩემი საყვარელი ვურთულები ამ ლოკოვაკო. ყოველები დავეკავარ ვარდს. ჩადასული ჯოხი რომ ქოდეს, გავაჩედი ერთ ტელეფონს და ერთ თას. სამაგზავროს მინდა წავიდე თბილი. ჩემი ოცნება ვალერო გავიზარდო. წინა ბავშვმა დავიტოვა შეკითხვა. ლილე რო არ ვერქვას რა ვერქვეოდა. მე ლილე დავარქვა დედამ და ჩემი სახელი ძალიან მოწონს. მაგრამ ლილე რო არ ვერქვას ალბათ ვერქვეოდა ევა. და გვაქვს შეკითხვა. რა არის ბედნიერება? ჩემი აზრით ბედნიერება არის რომ ხიარული ხარ და რომ ვერთო. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.